გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვაგრძელებთ Sally Face. ძალიან ბევრი მთხოვდა გაგრძელებას, ასე რომ ჩვენ გავჩერდით იმ ადგილას, სადაც უნდა შევაგროვოთ რაღაცეები. აი აქ ლარისთან მამის მინე უარზე ხომ არ ხარ რომ მათხოვო ანტენა შენი სკანერიდან. ნუ ვფიქრობ არ ვარ უარზე. ანუ ავიღეთ ანტენა, აი კაია ანტენა გვაქვს. ეხლა წავიდეთ ტოდთან და ვკითხოთ და გამოგვადგება თუ არა ეს ანტენა. ანტენა კი გამოგვადგება. მოპოვებული ნივთებით და ჩემი ხელსაწყოებით შევძლებ შენი კონსოლის მოდიფიცირებას, როგორც ვთქვი ადრე. მომეცი ერთი წუთი რომ ავაწყო. Okay. ესე იგი ის მზად არის. შეხედე Super Gear Boy. მაგარია. როცა იქნები მზად დააჭირე შრიფტს, რომ კაროჩე ვიცი რა, ეს აქტივაცია და რაღაცეები. მოდით აბა. ვაუ. ანათებს. ვაიმე, რო ვქნით. დენი დავარტყით. შეიძლება მე გამოვიდა. ეს ვინ არის? ჯანდაბა, შოქშია. გამარჯობა, რა ხდება? მე წარმოდგენაც კი არ მქონდა, რომ ის მოკლავდა მათ. ყველაფერი ეს ჩემი ბრალია. ეს ვინა? გრეგის მოჩვენება. ვინები? სტეისი და მისი შვილი. ღმერთო, როგორ შემიყვარდა გათხოვილი ქალი. შენ რომანტიკოსი ხარ, როგორც მე, ადრე. საყვარლობა შენი მხრიდან, მაგრამ მე კი ვხვდები, რომ ეს არ უნდა გამეკეთებინა. ჩვენ გვინდა გეხმაროთ. რატომ არ დატოვეთ ეს ადგილი? ჩვენ ვერასდროს შევძლებთ აქედან წასვლას. რას გულისხმობთ? რა გაჩერებთ აქ? დაინახეთ დემონი წითელი თვალებით? შეგიძლიათ მოგვიყვეთ რამე? არა. რა ხდება? ის აქ არის. ვინ? წითელთვალება ადამიანი? ის ვინც მოკლა სტეისი და მისი შვილი? მე უნდა წავიდე. ბოდიშით. მართლა სარკეში დავიდახე ის წითელთვალება დემონი. ის იყო საკმაოდ რეალური და გონივრული სული. მე არასდროს ასეთი რამ ადრე არ დამინახია. კარგად ხარ? კი, ყველაფერი კარგად არის. ერთი საქმეა, როცა კითხულობ ზებუნებრივ რაღაცეებზე და ფიქრობ სხვადასხვა ჰიპოთეზებზე და სხვა საქმეა, როცა ხედავ რეალობაში. მე ვხვდები რაზე საუბრობ. არ არის მარტივი ეს ყველაფერი გადაამუშაო. მინდა წავიკითხო ისტორია ედისონის აპარტამენტებზე. შეიძლება რამეს ვიპოვი ყოფილ მეზობლებზე ან სავარაუდო მკვლელობებზე. კი, მაგარი იქნებოდა. მე კიდე ჯერ ვიპოვი ადგილებს მაღალი ზებუნებრივი აქტივობით. იცით, ვფიქრობ ჯერ მეხუთე სართულზე ავალ, რადგან ყველაზე უცნაური სართული არის. აი აქ თუ იქნება რაღაცა. არაფერი არ არის. აქ რო გავიდეთ, შეიძლება ზემოთ რაღაცას ვიპოვით. აი აქ. რაღაც ანათებს. აბა Oh my god, ეს ვინა? სალ? ვინ ხარ? შენ ჯიმი ჯონსონი ხარ? სალ ლარი რა ენაზე საუბრობ? ეს არის გამოტოვებული სახელი სიტყვები, როგორ უნდა გავიგო რამე? თქვენი ხმა იკარგება. დრო გახსოვდეთ წითელი ბუშტის რაზე საუბრობს? ნახევარ სიტყვები ქრება. რაზე საუბრობთ? რა ვინ ხართ? ისევ წითელი ბურთი კვდება. რა ვერაფერი ახლა ხანს გადავწყვიტე რომ მივეჩვიე მოჩვენებებს, მაგრამ ახლა ასეთი რაღაც მოხდა. რა უცნაური ცხოვრება მაქვს. ხო, აქ არ უნდა ყოფილიყო დემონი რო დავინახეთ სულ პირველ სერიაში ლარისთან სამზარეულოში. აბა აქეთ ჩავთოთ. კი არის რაღაცა. ვაიმე, ახლა მოჩვენებებს დავინახავთ. აი რა არის. რა ჩემი 403 სადაც ის ქალი მოკვდა 404 აქ არავინ არ ცხოვრობს. კაი. ჩარლის ოთახი. ბინა ხო? ჩარლის ბინა. აბა აქ შევხედოთ. აქაც არის რაღაც. Oh my god. კაი დავაჭიროთ.
რაღაც პენტოგრამები არის. არის ქართულ სწორად ლაპარაკობ თუ არა? რა. უცნაურია, მაგრამ მე ვერ ვპოულობ რამე ჩანაწერებს ძველ მკვლელობებზე. არის ინფორმაცია მხოლოდ ჩვენს საერთო მეგობარზე, ჩარლიზე, მაგრამ შეხედე მის სურათს. ყველასთვის ხელმისაწვდომ დოკუმენტებში. ეს ვინ არის? ეს არც იყო ჩარლი. არც დახურულ დოკუმენტებში არ არის არც ერთი სიტყვა პოლიციელებზე, რომლებიც იყვნენ იმ დღეს აქ. იმ დღეს, როცა მოკლეს მისი სანდერსონი. თითქოს და აქ არც იყვნენ. ან თითქოს და ისინი საერთოდ არ არსებობენ. უცნაური რაღაცები ხდება. შესაძლებელია თუ არა ეს საერთოდ. არ ვარ დარწმუნებული. კიდევ მოვძებნი რამეს. ცოტა მოგვიანებით შემოდი ჩემთან. კაი. კაი, მე ჯერ წავალ მოვძებნი ზებუნებრივ რაღაცებზე. კაი, გამშვენი არიან. ეს ვისი ბინა, კაცო აღარ მახსოვს. ეს ის ქალი ცხოვრობს აქ, ხო? აქაც არის რაღაცა. What the fuck? ბებო, კარგად ხარ? ღმერთო, ეს რა დემონური ჯანდაბა გაქვს? იგრძნო? ეს ორთულია აგიხსნათ, სიმართლე რო გითხრათ. ამ ქალმა იგრძნო ეს ყველაფერი, ხო? თვითონაც ხო არ არის დემონი? მისის როზენბერგი. არ უნდა თამაშობდე ნივთებთან, რომლებსაც ვერ ხვდები. ფიქრობ ისე უნდა წავიდე ტოტთან და კითხო რამე თუ გაიგო. კაი, ისევ წავიდე ტოტთან. მე ვიპოვე რაღაც საინტერესო. საქმე ადამიანზეა, რომელიც გაუჩინარდა 1987 წლიდან. მეგან ჰოლმსი 7 წლის. ცხოვრობდა ედისონის აპარტამენტებში. თავის მშობლებთან, ლიუკთან და სტეისისთან. როგორც ჩანს, საუბარია შენს დაქალზე ზემოდან. როგორც ხვდები, ეს ზუსტად ის შვილია, რომელზეც საუბრობდა გრეგის მოჩვენება საპირფარეშოში. და რა? ისევ რაღაც უცნაურობები. შემდეგ დღეს, როცა შეავსეს პირველადი რეპორტი, შემდეგ ის გაანახლეს და შეასწორეს ინფორმაციით, რომ ეს გოგო იპოვეს მკვდარი ტბაში ვენდიგო თავის მშობლებთან ერთად. უცნაურია. ეს ზუსტად ის არის. ერთი წამით მე უკვე მინახია სადღაც ეს ჯვარი. მე დარწმუნებული ვარ. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ მასთან, ის არ იკეთებს მას. მაგრამ მე 100%-ულად სადღაც მინახია. მაგიტომაც არ გამოდის მისი გამოძახება ამ სათამაშო კონსოლით. რადგან უნდა ვიპოვოთ ეს ჯვარი, როგორც თქვა ახლა ტოდმა. ლოგიკურად ჟღერს. უეჭველი რაღაც საერთო ქონდა ამ ნივთთან. მხოლოდ დარჩა ის, რომ გავიხსენო, სად ჯანდაბაში მინახია. კაი, ვფიქრობ, პირველი სართულიდან უნდა დავიწყოთ და ავიდეთ ზემოთ. შეიძლება აქ იქნება. მაიცა, კი, ეჭირება. ასეც ვიცოდი, რომ სადღაც მინახია ეს ჯვარი. რა კაია, შეგვიძლია ავიღოთ მაშინ. ახლა ლარი 100%-ულად დაინახავს მეგანი. გამახსენდა ხო წინა სერიაში, რომ ვერ გამოვიძახეთ. კაი, ჩართე შენი ჯანდაბა, როცა იქნები მზად. კაი, მე მზად ვარ. აბა, მეგან, საერთოდ აქ ხარ? ჩვენთან ხარ? ეს ჩემი მეგობარია ლარი. ჩვენ გვინდა შეგეკითხოთ რამოდენიმე კითხვა. Oh my god. გამარჯობა, სალი და კუცმაძებული. შეგვიძლია შევეკითხოთ, სად იყავი? როგორ თუ მე ყოველთვის ვიყავი აქ? მე გიძახებდი. მგონი ცოცხლებს არ შეუძლიათ ნახონ უკანა მხარე. უკანა მხარე? მობრუნებული მხარე თუ რაღაც ეგეთი. კი, ჩვენ ყველანი აქ ვცხოვრობთ. ის ზუსტად ასეთი მხარეა, ოღონდ ცოტა სხვანაირი. იცი ვინმე სახელად გრეგი. თქვენ ხო იძახით დედიკოს მეგობარზე. მე მომწონს გრეგი. კამპეტები მოაგვჭებთვისო? კიდე რამე გახსოვს მასზე? მხოლოდ ის რომ ის კარგია და ყოველთვის მოაქვს კამფეტები. კიდევ მამაჩემს ის არ მოსწონს, მაგრამ მე არ ვიცი რატო. მე კიდე ვიცი რატო, ხვდებით, ხო? ყველანი. რა შეგიძლია მოგვიყვე შენს მშობლებზე? მენატრება დედა. ის მეც აღარ ლაპარაკობს. და მამა ახლა მაშინებს. ის ყველას აშინებს. მისი მამა ხო არ არის წითელთვალება დემონი?
რადგან ყველას აშინებს და იმ ტიპთანაც საპირფარეშო გამოვიძახეთ ის ტიპი, ისიც გაიქცა, რადგან ამ წითელ თვალებად დემონი შეეშინდა. მაგრამ ის ყოველთვის არ იყო ასეთი. ხო, თითქოს და მასში რაღაც ჩასაბრდა. დემონი? ადრეც ისეთივე კარგი იყო, როგორც დედა. და რა მოხდა? მე მახსოვს, რომ ისინი იჩხუბეს და მამამ მოიწყინა. და შემდეგ მისი სევდა რისხვად გადაიქცა. გახსოვს შენი ბოლო დღეები? არ ვიცი, ყველაფერი ნისლშია. შენ მიდიოდი სათევზაოდ ვენდიგოს ტბაზე, არა, მე არასდროს ცხოვრებაში არ ვიყავი სათევზაოდ. ანუ ხო, იმ რეპორტში რაღაც მოიტყუეს, მაგრამ ვინ? მაგრამ მამაჩემი ზოგჯერ დადის მისტერ ჯონსონთან. ჯონსონი ვინ არის, კაცო? ერთი წამით, ჯიმ ჯონსონთან? კი, და როგორ გაიგე? ის ჩემი მამა, რა? ლარის მამა, რომელიც გაუჩინარდა, ხო? ესე იგი ჩვენი მამები მეგობრობდნენ. შეგიძლია მითხრა სად არის? კიდევ რამე თუ იცი მასზე, გეხვეწები, მე უნდა ვიცოდე. სამწუხაროა რომ დაკარგე მამა, მაგრამ მე არ ვიცი სად არის. მე მხოლოდ ვიცი ის რომ მამაჩემი და მისტერ ჯონსონი ხშირად თევზაობდნენ ერთად. უხვარ ეს შენი ჯვარია? უი, კი, სად იპოვე? კრეჩო კუჩი ვიპოვეო. ეს ჯვარი მომცა დედაჩემმა. ის შეშინებული იყო და მითხრა რომ ის დამიცავს ყველა ბოროტებისგან ამ ცხოვრებაში. და ახლა იცი სად არის დედაშენი? ის თავის საძინებელშია, მაგრამ მას აღარ ესმის ჩემი. როგორ ფიქრობ ის? ჰეი, რა არის? მამა მოდის. მას არ მოსწონს როცა ვლაპარაკობ ხალხთან. უნდა გავიქცე. ნახვამდის. მაიცადე მე ოკეი, გაიქცა. რატომღაც მგონია რომ მამამისი ახლა არის ის წითათვალება დემონი. აიჯანდება. როგორც ჩანს უნდა შევიპაროთ საძინებელში. მაგრამ შესასვლელი დაკეტილია დოსკებით. შეძლებ თუ არა რამე ინსტრუმენტების პოვნას. სხვათა შორის დევიდმა ითხოვა დედაჩემისგან რაღაც ინსტრუმენტი, მაგრამ დღემდე არ დაგვიბრუნა. შეგიძლია წახვიდე მასთან? ანუ ისე მე უნდა გავაკეთო. კაი, ლარი, კაი. მე უკვე სამჯერ მივდიოდი მასთან, მაგრამ ყოველთვის რაღაცებს იგონებს. შეიძლება შენ გაგიმართლებს. არ არის პრობლემა. წავალ მესამე სართულზე და ვნახავ, რის გაკეთება შეიძლება. კაი, წავიდეთ, კაი. ამ დევიდთან. გამარჯობა ძმაო. შეიძლება ავიღებ შენს ინსტრუმენტს? მაგის ინსტრუმენტი არა ჯერ ეგეთი. მოგვცა, მადლობა. ვაუ, კაი, ახლა ანუ შეგვიძლია აქ შევიპაროთ. ახლა შევძებ შეპარვას. აბა, რა ხდება აქ? რაღაც მატრასი არის, რაღაცის გამოძახება შეგვიძლია. Oh my god. Stacy, is დედამისია იმ გოგოს. კარგად ხარ? არაფერს. Oh my god. What the hell is going on? ვაიმე, ეს რა არის? შეგვიძლია შევიდეთ. ლუკი, გესმის ჩემი? ლუკი ვინაა? კაცო, აღარ მახსოვს. ლუკი? Oh my god. წითელთვალება დემონი. აი, რა მოხდა? განადგურეს? რაღაც აპარატი განადგურა. რა ჯანდაბა მოხდა? ტოტმა მომცა ერთი აპარატი, რომელიც გამოიგონა და მითხრა რომ თეორიაში შეიძლება რომ ბოროტი სული გაანადგუროს. როგორც ჩანს იმოქმედა. ანუ გამოდის რომ ეს დემონი წითელი თვალებით უკვე აქ რამოდენიმე 1000 წლეული ცხოვრობს. გაჩნდა ჩემს დაბადებამდე. ესე იგი დაწყევლილი არ ვარო. აჰა, ვინ იცოდა რომ ედისონის აპარტმენტებში იქნებოდა ასეთი ბნელი წარსული. მე კიდევ ფიქრობდი რომ ცხოვრება ჩარლისთან იყო საშინელება, მაგრამ ჯანდაბა ეს რაღაც დემონურია. ნუ ვფიქრობ მეტი დემონები აღარ შეგვხვდება. ოდის გამოგონება მოკლა ის. ვაიმე რა არის? რა არის? არა, ყველაფერი კარგად არის. უბრალოდ ვიფიქრე, თუ არ არსებობს არანაირი დაწყევლა, ეს გამოდის რომ მამაჩემი ის უბრალოდ ვაიმე ნუდენი ლარი. ვაიმე, ლამის ვიდეო.
ისეთი თამაში არის, რომ მთელ ისტორიაში ყვინთავ უბრალოდ და ყველაფერს გრძნობ, რაც გრძნობენ ეს პერსონაჟები. ძალიან საინტერესოა. ბოდიში სალ, დღესთვის ჩვენ დრო დამთავრდა. დაცვის თანამშრომელი უკვე რაღაცნაირად მიყურებს. მოიცადეთ, მაგრამ ეს ხომ მარტო ერთი ისტორიის ნაწილია. მე მქონდა იმედი, რომ დღეს შენ სიმართლეს მეტყვი. რა სიმართლეს ერთი? ეს ხომ ჩვენი ბოლო შეხვედრა არის. სასამართლოს ხდომა მოხდება რამოდენიმე დღეში. გეფიცები, მე გეუბნებოდი მხოლოდ სიმართლეს და სიმართლეს. თავრობის შეთქმულებები, დემონები, მოჩვენებები, მაგიური კონსოლი. სალ, ეს ყველაფერი მოგონილია. შენ ხო არ ელოდები იმას, რომ მე დავიჯერებ. შეხედე ამას ჩემი მხრიდან. ყველა მტკიცებულებები შენ საწინააღმდეგოდ არის და ის რაც გააკეთე, რა გააკეთა კაცო, ვიხედით. ეს ზედმეტია. მე ვიცი როგორ ჟღერს ეს, მაგრამ ყველაფერი რაც მოვყევი სიმართლეა. არა, სალი არა. ადით ხეზე სახლში. გეხვეწებით უბრალოდ ადით. თქვენ დარწმუნდებით თვითონაც. თქვენ მანდ იპოვით ყველა მტკიცებულებებს. სალი, წაიყვანეს. აი ჯანდაბა მძინარე ეგ ხომ? მგონი ამ ტიპს სჯერა მისი ღრმა გულში. სადღაც მართლა ხوار მანქანით მივდივარ სადღაც თუ ვინ მიდის კაცო ედისონის აპარტამენტები ახლა ასე გამოიყურება ამ ტიპით შემიძლია ვიმოძრაო ვიგად ნუ ამდენი ხანი გავიდა და ეს აპარტამენტები უკვე დაკეტილია და ჩახალმებულია რასაც ქვია შემიძლია ავიდე კაი ავიდეთ ვაუ ხუთები, ანსაცმელი წიგნები, კასეტები, არაფერი ისეთი. მგონი ამ სურათზე ლარის მშობლებია. ნუ მასში არაფერი ისეთი უცნაური არ არის. ბაქეთკენ ვნახოთ დაჟანგული ინსტრუმენტები და რაღაც ხლამი. რამოდენიმე ნახატი, ალბათ ლარის იყო. კი, ეს ნახატები ლარის იყო. ხო, აქ არაფერი ისეთია. არ ვიცი რისი მქონდა იმედი. ალბათ უბრალოდ მინდოდა მენახა ყველაფერი ჩემი თვალებით. სალი იყო ისეთი დამაჯერებელი და ყველაფერი ჩანდა თითქოს და უცნაური. Oh my god. ლარი? დოქტორ ოტკინი? აი მე შოქში ეგ დოქტორი ახლა გაგიჯდება. რა? ყვირის დაწყვეტი კაცო. შენი დახმარება გვჭირდება. უნდა ვუშველოთ სალის. შითინგის ორმო უფრო ღრმა ყოფილა ვიდრე ჩვენ ვფიქრობდით გეხვეწდები. ლარი თავის რეპერტუარში. შენ აქ უნდა მოიყვანო სალი. ეს შენ ხარ? არ არსებობს. დაწყვეტი მე. ინფარქტ შეიმუშავებო ეხლა. ეს მნიშვნელოვანია. თუ სალი არ გაჩნდება აქ, ახლა მომავალში, მაშინ საგაქრა. ჯანდაბა. დავარდა. ხიდან ჩამოვარდა მქონი. შოქში ვარ. ის წითელი ბურთი თუ რაღაც. რა წითელი ბურთია? ვაიმე, რა მოხდა? ეს რეალურად ხდება? მე მძინავს? ვიღაც არ ვიცი ვინ ამბობს თეთრ ოთახში ეს რა ენაზე წერია? არ ვიცი, ეს რა არის? მოჩვენება. არავისთვის. რა ენაზე წერია? კაც ვერაფერს ვერ ხვდები. რა, რატო არის გამოტოვებული? მკვდარი. ვინ არის მკვდარი? არ ვიცი. და რა გავაკეთო? გაიქეცი. What the hell? ეს რა უნდა აუწიო? Oh my god, ეს რა უნდა აუწიო, გადავწიო, რა გავაკეთო? ვიღაც მომსდევს პროსტა, კარში. მკილია პროსტა. მოიცა, აგე გასასვლელი. აქ ადრე იყო გასასვლელი. ადრე? იცის სად არის? ეს ტიპი ისევ თქვენ დარწმუნებული ხართ თავის უმანკობაში? თქვენ მიყვებით იმ ვერსიას, რომელიც მოუყევით პოლიციას? მე მოგიყვებით სიმართლეს. გამოდის, რომ თქვენი პირველადი სიტყვები არ იყო მართალი, არ იყო სიმართლე? კომენტარების გარეშე.
წიწავით. და შეგიძლიათ მოგვცეთ კომენტარები სავარაუდო მკვლელზე დედა თქვენის. ანუ გამოდის რომ დედამისი ვიღაცამ მოკლა. და შეიძლება დაასახით რა მისი სახე? რა ხდება კაცო? მაინტერესებს სიმართლე. როგორ ახსნით იმას რომ არ არსებობს მტკიცებულებები და მოწმეები? ვერ ხვდები რა მნიშვნელობა აქვს ეხლა. სიმართლეა რომ თქვენს ბრალდებებს კიდევ უნდათ დაამატონ სანდერსონის მკვლელობა. ამაზე კიდევ არ მსმენია, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ არ გამიკვირდება. და რაც ეხება ჩარლი მენფილდს, ახლა არაფერი არ მაქვს სათქმელი. იმის გარდა რომ მაშინ მოვიქეცი ისე, როგორც მეგონა სწორი. კარგი, თუ არანაირ მნიშვნელოვან დეტალებს არ იცახით, მაშინ შემიძლია გკითხოთ ყველაზე პოპულარული კითხვა ტელემაყურებლების. აი რა აინტერესებთ მაყურებლებს? სიმართლეა თუ არა ის რომ თქვენ გაქვთ განსაკუთრებული დიეტა, იმის გამო რომ თქვენ გეშინიათ კალბასის? რა კითხვები გაქვთ მაყურებლებო? მე არ მეშინია რაღაც ჯანდაბა კალბასის, გაიგეთ? უბრალოდ, გრძელი ისტორიაა. სასამართლომდე კიდევ რამოდენიმე საათი გვაქვს. ასე რომ ვფიქრობ გვაქვს დრო. კარგი. ეხლა ახალ ისტორიას მოგვიყვება. დღე 2. ძალიან გრძელი თამაში არის, ამიტომ მეორე დღეს ვიღებ გაგრძელებას. თქვენთვის მთლიანი ერთი ვიდეო იქნება. ეპიზოდი 3. კალბასის ინციდენტი. ჰეი ლუზერო, არავის არ უყვარს თეთრი და ფუმფულა, საალი და ქუცმაცებული. არავის უყვარს ბანალური მოძალადე, ტრევის. შენ რა მეტი საქმე არ გაქვს? გაჩუმდი, შენთვის არ მithქვამს. იცი რა, თუ ამოიღებ ჯოხს ტრაკიდან, შეიძლება მიხვდები ცხოვრებისეულ სიამოვნებას. შეიძლება მეგობრებსაც კი გაიჩენ. გააჩვი, მე უფრო მეტი მეგობრები მყავს, ვიდრე შენ როდესმე გექნება. შეხედეთ რა როუსტს გვიკეთებს. და შენ ამ ტუჩებით მამას კოცნი? დარწმუნებული ვარ ის. ჩაგვარტყა. ჯანდაბა შენაძირალა. როგორ ხარ სალ? კარგად ვარ. სალ სიცხლი გაქვს. ყველაფერი კარგად არის მართლა. აი მოდი გაგიწმინდავ ჩემი ცხვირსახოცით. ოივე. მოიცადე. მე შენ არ შეგიძლია. მე ვაიმე მისი სახე დაინახა? შეშნებული სახე არ აქვს. ნეტა როგორ გამოიყურება სინამდვილეში სალის სახე ძალიან მაინტერესებს. აი უბრალოდ პატარა ნაკაწრია, ნერვიულობ, თითქმის არ ჩანს. მადლობა ეშ. მეგობრებო რა მოხდა? ისევ ტრევისი? რა იდიოტია, მოვკლავ. ვაიმე ლარი ძალიან გაფრასეულია. ლარი, კარგად ვარ, ყველაფერი კარგადაა, ნერვიულობ. სალი მართალია, აურევ მცხნერს უფრო უარესი იქნება. თუ ვიფიქრებთ, ვინ იცის რა სიტუაცია აქვს სახლში, მის რისხვაში ალბათ მიზეზი იმალება. ის ალბათ გიждდება მარტო იმაზე, რომ კალბასის სენდვიჩი გადაიტანეს ხვალინდელ დღეზე. სერიოზულად, პირველად ვხედავ, რომ ვინმეს ასე მაგრად უყვარდეს უვარგისი ვახშამი. ეს ხომ ციხის საჭმელია. კიდევ არ უყვარს პიცის პარასკევი. როგორ შეიძლება არ გიყვარდეს პიცა? ეს არაადამიანურია. ვეთანხმები. ვის არ უნდა უყვარდეს პიცა? მე მიყვარს. იქნებ ის უცხო პლანეტელია. ეს რა გვაკლია. ლარი, როცა ახლოს არ იქნება სალი, მე დაგეხმარები ტრევისის მოკლაში. ასე პირდაპირ ეუბნება, არა უშავშო სალი აქ დგას? მე ყველაფერი მესმის. მართლაც. შემდეგ დღეს, კალბასის დღე. ანუ ის კალბასის დღე. ესე იგი დადგა შემდეგი დღე. ძალიან კარგად გამოიყურება ჩვენი სკოლა. ნოკრფელის ჰაი სკულ. ბუფეტში ვარ და რასაკავხარ. ძალიან ცუდი ხმები იყო. თქვენ არ გონიათ რომ ამ კალბას აქვს უცნაური სუნი? წინა კვირას მეგონა რომ ისე რა იყო, მაგრამ ეს აჯობა მას.
მე გავიგონე რომ ამ კალბას საკეთებენ თხის ხორცისგან. მგონი წინა კვირას კალბასის დღის შემდეგ ბევრი ვერ მოვიდა სკოლაში, რადგან ცუდად გრძნობდნენ თავს. ჰეი მეგობრებო, ნუ მიფუჭებთ ვახშამს, გეხვეწებით. ეს ერთადერთი სასიამოვნო დღის ნაწილია. უნდა გავიგოთ მართალია რომ ამ კალბასში რაღაც უცნაურია. იქნებ შეხვდა ცუდი ან ვადაგასული საქონლის ხორცი, ან ცუდი თხის ხორცი. გეუბნებით, სტრეინჯია. საქონლის ხორცს საერთოდ არ გავს. შესაძლებელია სალი მართალია, თითი ალბათობით ხორცთან რაღაც ცუდი ხდება. მინდა შევამოწმოთ ჩვენი სენდვიჩები ლაბორატორიაში. ეს შენ მიდი ტოდთან და დაიხმარე ლაბორატორიაში. მე და ლარი შევეცდებით, შევაგროვოთ მეტი ინფორმაცია კალბასზე. კაი, გამოდის რაღაც ინფორმაცია უნდა ვიპოვოთ კალბასზე. მეილი და პრიხი ერთად არიან. სხვა ხალხია ტრევისთან შეგვიძლია დაველაპარაკოთ. ზუსტად მომეჩვენა რომ ნაკავი ვიგრძენი. რა გეგმები გაქვს მტრედებო? რა მტრედებო? გაგიხმეს ესენა ტრევის ასეც უნდა. ნუ თუ რამოდენიმე სენდვიჩს არც ყურია შენი ყურადღების? თქვენ გაგიმართლათ რომ დღეს კალბასის დღეა. რაღაც შრითინგს რო ვიპოვით მერე კალბასში მაგარი იქნება. გამარჯობა კიმ, გვინდა შეგეკითხოთ კალბაზე. თუ შეგიძლია გვითხრათ, სად ყიდულობს სკოლა? რატომ გაინტერესებს ასე მაგრად კალბასი? კიმ ცუდად ამზადებს? მესამე პირში რატო იძახის თავის თავზე? არა, ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს სად. ნუ ბავშვებო, დაბრუნდით თქვენს ადგილზე. არანაირი მეტი კითხვა. ხო, მაგრად ჩავიჭერით. ის გამოიყურება სულ ისეთი უბედური. საინტერესოა, რატომ არ წავა სამსახურიდან? მართლაც. თითქოს და გული ერევა, როცა ხედავს ბავშვებს. ბიჭო, იქნებდა კიმი დამლავს საჭმელს. ეხლა არ ვიცი, შკაფები არის. ჩემი შკაფია. ეს რაღაც ჩემი წიგნები, ჩანთა, სურათი. ჩვენი სურათი ჰელოუინიდან. საშინლად მაგარი იყო. ძალიან გამიმართლა, რომ ასეთი მშვენიერი მეგობრები მყავს. სხვა შკაფების გახსნა შეგვიძლია? დაკეტილია, ქაღალდის სამაგრი თუ მექნებოდა, შემეძლებოდა გაღება. ქაღალდის სამაგრი უნდა ვიპოვოთ სადმე, ესე იგი. ქალის საპირფარეშო არ ღირს შესვლა. ქალების საპირფარეშოში დაბდილად. კაცების საპირფარეშო შეგვიძლია შევიდეთ. აბა გავაღოთ. ვინმე არის? არავინ არ არის. აქაც არავინ არ არის. აქაც არავინ არ არის. არც არაფერი არ არის. მაშინ წავიდეთ. აქ გარეთ შეგვიძლია გავიდეთ. პანჯარა. კლასში სადილობენ მასწავლებლები. კაი, აქეთკენ რა არის? ჩიტები. მე მათ ვერ ვხედავ, ალბათ იმალებიან. რაღაც ვიპოვე. პლასტელინი. რა თქვინდა პლასტელინი? კაი, მაგრამ შეგვიძლია ავიღოთ. კაია, პლასტელინი გვაქვს. სად არის ეში? ის წავიდა იმისთვის, რომ მომიტანოს რაღაც ინგრედიენტები. მოძებნე ის დამლაგებლის ოთახში. საჯანდაბაშია კაცო ეში. გი აქ არის კაცო, მთელი სკოლა მოვიარე უკვე. ჰეი, რა არის? დეველოპ ოთახი დაკეტილია, რაღაც უნდა ამეღო იქიდან, რომ კალბასი შეგვემოწმებინა. შევეცადე გამეტეხა საკეტი, როგორც მასწავლა ლარიმ, მაგრამ ჩემი თმის სამაგრი შიგნით გაიჭედა. აქ ბრტყელტუჩება ურიგო არ იქნებოდა, მაგრამ იქნებ გამოვიყენოთ ეს პლასტილინი, რომ ამოვიღოთ თმის სამაგრი. მართლა შეიძლება გამოვა. მაგარია, ამოვიღე ის და თან კარიც გაიღო. ალბათ თითქმის ის გავაღე, როცა თმის სამაგრი გაიჭედა. კარგი, მე ყველაფერი მაქვს, რაც მჭირდება. უნდა წავიდე ლაბორატორიაში. ჩვენ ეს ბორთი აქრო რაღაცა ცუდად ჩამოვარდა. მეთქი რა არის? იმდენჯერ გავიარე ამ ადგილას უკვე და ვერაფერი ვერ გავიგე. ამაიცადე. იქნებდა აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ბურთი. ფანჯის უკან მასწავლებლებია. უნდა მოვიფიქროთ რამენაირად გადავიტანო მათი ყურადღება. ისე რომ არ დამინახონ. შეიძლება გამოვა ცოტა ვიხმაურო. კაი და ეს შეგვიძლია ვისროლოთ ბურთი. აქ სმაილი ახატია. რა იყო ეს? არ ვიცი, მაგრამ გონი გარედან მოდის ხმაური. ვერაფერს ვერ ვხედავ. და მეც შესაძლებელი ისევე სულელი ჩიტები. ანუ ამ ჩიტებზე იძახდნენ, ხო? ისევ იგივეს ამბობს, კაცო, არ ვიცი რა. ლარის უნდა დაველაპარაკო. ნუ რა გამოგივიდა შესვლა? კი, მაგრამ მოგიფიქრებია. მე დავინახე მისი დოსიე. ვისი? აღარ მახსოვს. მასწავლებლის, ხო? და რაღაც არის მნიშვნელოვანი მანდ. მე ვერ შევძელი კარგად შემეხედა.
შეგიძლია კიდევ გადაიტანო მათი ყურადღება და უბრალოდ დოსიეს მოუპარავ. არაჯობი არ მივიპყროთ ზედმეტი ყურადღება. კარგი, შენ აქ ბოსი ხარ სალ და რა გავაკეთოთ? ერთი წუთი მომეც მე რაღაცას მოვიფიქრებ. აკე ვიპოვე ეს სკრეპი, ქაღალდის დასამაგრებელი, ხო? ძლივს თავიდან ვაფშე ვერ შევამჩნიე. ეხლა შეგვიძლია შკაფების გახსნა ეშის, ტოდის, ლარის. აუ, სამივე შეგვიძლია გავაღოთ, აბა ეშის გავაღოთ ჯერ. რა საყვარლობა. ეში აკეთებს ასეთ თოჯინებს, მგონი რომ მაგარია. ის ეძახის მას ტიპები. და აი ეს ცისფერი ფერის თოჯინა გავს რაღაცით სალის არა? ან შეიძლება ეში კეთებდა სალის. ეშის სურათები. მათ შორის არის ძველი სურათი ლარისთან. მისი მიხარია რომ ეს ორი გავიცანი. ეს ხომ მე ვარ. არც ვიცოდი რომ მის შკაფში კიდია ჩემი სურათი. ვაუ, საყვარლობა. ფოტოაპარატი შეგვიძლია ავიღოთ. პოლაროიდი ეშის. ის ყოველთვის იღებს სურათებს. ის შეიძლება დაგვჭირდეს. დარწმუნებული ვარ უარზე არ იქნება. თუ ვითხოვებ მას. და შეგვიძლია ავიღოთ ან არ ავიღოთ. ავიღოთ, რადგან მართლა შეგვიძლია დაგვჭირდება უბრალოდ. აბა ტოდის შკაფში რა ხდება? რაღაც სურათია. ტოდი და მისი შეყვარებული. მისი შეყვარებული ნილი. ესენი ყოველთვის ისეთ ბედნიერები არიან. მეც მხდის ეს ბედნიერს. ანუ ახალი დეტალი გავიგეთ ტოდზე, რომ სინამდვილეში ცისფერია. წარმოგიდგენთ კი არ მქონდა სიმართლე რო გითხრათ. ლარისთან შკაფში რა არის? მისი კარადა ძალიან ლარის სტილშია. ჩანთან, გაფერადებული. ჩვენ ლარისთან ერთად ძალიან ბევრი რამ გავიარეთ ერთად. ბოლო 2 წლის მანძილზე. ის არ არის უბრალოდ ჩემი best friend-ი. ის ჩემი ოჯახია. არ ვიცი რას გავაკეთებდი მის გარეშე. ჩემი ნახატი. მე მინდოდა მისი გადაგდება, მაგრამ ლარი არ მომცა უფლება. ის მითხრა, დიდებული ხელოვნება არ არის აუცილებელი იყოს ლამაზი. თავარია რომ ის გამოხატოს ნამდვილი ემოციები და აქ ძალიან ბევრი ემოცია არის, აი სერიოზულად. კიდევ რო ვესროლოთ ეს ბურთი, აღარ ვიცი რა გავაკეთო. არაფერი არ შვება. იგივე სიძახიან. აბა ლარისთან აიღე ის? ბრო დოსიე გაქრა. რა? როგორ ეს? არა ხომ არ შესულა აქ. ჰაჰა, ვიხუმრეო. ლარი. სურათი მე მაქვს. კაი, მოდი ვნახოთ აბა. რა წერია აქ? კიმი? კიმზე წერია. სამოყვარულო ფოტოგრაფიით არის დაკავებული. აქ წერია. უნდა ვუთხრათ კიმს, რომ აღარ აჭამოს ჩიტებს გარეთ, რადგან მასწავლებლებს ეს უშლით ნერვებს. ანუ კიმს უყვარს ჩიტები. მგონი ვიცი რაც უნდა გავაკეთო. შევხვდებით ლაბორატორიაში. კარგი. მას ლარი არ იტყოდა. კარგი. ესე. აი, წავიდეთ მაშინ. აჰა, კიმ, ფოტოაპარატი რო ვათხოვოთ, იქნებდა. არა, გამოყენება არ შეგვიძლია. აბა, მაშინ რა გავაკეთო? ერთი წამით. ხوار გამოვი. აჰა, სურათის გადაღება შეგვიძლია ჩიტის. უნდა ვიპოვოთ ოღონდ, ხო? აბა, სად ხარ ჩიტო? ვიპოვე. აჰა, დავაჭიროთ. აჰა, სურათიც გვაქვს. ალბათ ეს უნდა წავიღოთ კიმთან. თქვენთვის რაღაც მაქვს. რა არის? ფოტო? ჩიტის? შენ სურათი გადაუღე? კი, თქვენთვის. პატარა მადლიერება თქვენი სამსახურისთვის. შესაყვარელი ბიჭი ხარ სალი, მადლობა. მე აქ ვიფიქრე. შეგიძლიათ თუ არა მითხრათ, საიდან მოაქვთ კალბასი? რატომ გაინტერესებს ასე მაგრად კალბასი? მე და ჩემს მეგობრებს ძალიან მოგწონს ეს კალბასი. და ამიტომ გვაინტერესებს საათ შეგვიძლია ვიყიდოთ ის. ეს მისის პაკერსტონის საქმეა. პროცენტული საქონლის ხორცია. ის მოაქვს ფერმიდან ყოველ კვირა. აი, იღე კიდევ ცოტათი კალბასი. იმისთვის რომ აჩუქე საყვარელი ფოტო. მადლობა დიდი. ანუ კალბასი მაინც გვაქვს. შეგვიძლია წავიდეთ ახლა ლაბორატორიაში. მე მოვიტანე კიდევ კალბასი. დიალურია. კი მითხრა რომ მას აკეთებს მისის პაკერსტონი. ვაუ, დაუჯერებელია. ის ხომ ცხოვრობს აპარტმენტებში. საიდან მოაქვს ხორცი? ხო, მე თვითონაც კი დამავიწყდა რომ მან ცხოვრობს. მე ძალიან იშვიათად ვხედავ მას. ანუ ედისონის აპარტმენტებში ცხოვრობს ეს ქალი? მთელი დროის განმავლობაში ალბათ სულ რამოდენიმეჯერ მინახია ამ აპარტმენტებში. ის გვიან ბრუნდება.
სხვათა შორის როცა მისის პაკერსტონის სახლშია, საკმაოდ დიდი ხმაური გამოსდის ოთახიდან. ეს უცნაურია. და რა უნდა გავაკეთოთ? ვკითხოთ მისის პაკერსტონი ამ უცნაურ სამსახურზე. სალი ამბობს, რომ ჩვენი თუნდა ვიპოვოთ რამე პასუხები ამ ყველაფერზე. კარგი აზრია, სალ. ანუ მისის პაკერსტონის კლასში ვართ ახლა. ლარი შენ ჯერ იდექი, რომ არავინ შემოვიდეს. კარგი. კაი, აბა არის ნახვა შეგვიძლია. მაგიდა. ჯანდაბა კარადები დაკეტილია. შენ ხომ იცი საკეტების გატეხვა? ასაც მე გიჩვენებდი. ეს ლარი. კი, მაგრამ აქ არ არის საკეტი. ჭირდება კომბინაცია. ეს უკვე რთულია. და როგორ გავაღოთ ეს ჯანდაბა? მოდი ვნახოთ. 1 2 3 4 კომბინაციისგან არის შემდგარი. რა შეიძლება იყოს? ვიცი, რადგან დავინახე ზემოთ არის პი 3.141. თან შავად არის გაფერა. კაროჩე, ვიცი რა, ვიცი. ეხლა გავაღებ ყველაფერს. ესე და ესე გავაღე. Easy peasy man. რა არის შიგნით? მათემატიკის დავალებებია და ერთი წამით აქ კიდევ რაღაცა არის. ძმაო, აქ რაღაც სტრენჯია. რა არის მათ? მე არ ვარ დარწმუნებული. ეს რა არის? პატარა ბანკები, რაღაცით არის გავსებული. რაც სუნელებს გავს. შეიძლება საჭმლის მომზადებისთვის? არა მგონია ისი. ბიბლია. წიგნი ძალიან ძველია, მაგრამ მასში არაფერი ისეთი არ არის. არისთვის უდევს აქ შიტის თავის ქალა. რაღაც უცნაურია. კრისტალები. მაგარია, საინტერესოა. რისთვის იყენებს მისის პაკერსტონი? ბევრი გაღალდებია სხვადასხვა სიმბოლოები. როგორც ჩანს, სხვა ენაზე წერია, არ შემიძლია მისი წაკითხვა. უცნაური მეტალის ნივთი. იმ შკატულკას გავს, ჯიმის შკატულკას. შეიძლება დაგვჭირდება. კაი, მაშინ ავიღოთ კი. რაღაც მეტალის ყუთი, ისეთივე როგორც უიმე, ჯანდაბა. რა ხდება? ეს ისევ მოხდა? კი. What? ისევ რაღაც უცნაურ ენაზე ამბობს ვიღაცა. სად ვარ კაცო? შენ დარწმუნებული ხარ? გენებ საქმე წყლის ნაკლებობაშია. შენ არც კი გიჭამია. კიდე კაის კალბასი არ ჭამა ის სენდვიჩი. მსაჯნელი კალბასით. ყველაფერი დამთავრდა. ყველაფერი დამთავრებულია. რაზე საუბრობს? უცნაურია. მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა, უნდა შევხვდეთ ტოდთან და ეშლისთან. კაი შევხვდეთ. მეგობრებო, ჩვენ ვიპოვეთ პაკერსტონის კარადაში უცნაური ჯანდაბები და როგორ მიდის ტესტები. ჩვენ ვერ ვიპოვეთ ვერანაირი კვალი, ქიმიკატების ან მავნებელი ბაქტერიების. მაგრამ ყველანი ალბათ დავითანხმებით, რომ აქ რაღაც უცნაური ხდება. მოდით ჯერ არაფერი ვუთხრათ პიხს. ის თითქმის გაგიჟდა, როცა შეწყვიტეს ხორცის რულეტის გაყიდვა. კარგი, ალბათ ვიცით, რაც უნდა გავაკეთოთ შემდეგ. ჯანდაბა, მე ისევ გამოვტოვებ ყველაზე საინტერესოს. მე ბენს უნდა მოვვარო, სანამ მშობლები მოვიდნენ და შეიძლება მერეც, ცოტა გვიან ამ დღეს. მე დამჭირდება ცოტა დრო, რომ ყველაფერი გავამზადო. კაი, შევხვდებით ტოდის ოთახში, როცა ყველა მზად იქნება. კი, კაია. მზად ხართ? კი, მზად ვართ. სანამ არ დავიწყეთ, შეიძლება შენ მოგინდება შენი კონსოლის აღება ყოველი შემთხვევისთვის. კი, კაი აზრია. მალე დავბრუნდები. გამოდის კონსოლი უნდა დავიღოთ, სავარაუდოდ ჩემს ოთახშია. საფერფარეშოში რა ხდება? Ups, ბოდიში გიზმო. არ ვიცოდეთ რომ აქ ხარ. ეს ნორმალურია? კატა ბაზანას იღებს, ეს პირველად მინახია ესეთი რამ. აბა მამის ოთახში შევიდეთ, იქნებ რა ხდება ოთახებში, რაღაც ახალი გაჩნდა. საწოლის ქვეშ რაღაც არის. ეს ძველი დედის სურათია. მე მეგონა რომ მამამ ყველა გადააგდო. და სურათი არ გვაჩვენეს. გამარჯობა დედა, მე ნატრები. რა საყვარელია ზალი. მეორე მხარეს რაღაც წერია. განრე შენ ჩემი სინათლის სხივი ხარ, ბნელ სამეფოში. არ მჯერა რომ გვეყოლება ბავშვი. ანუ დედას ძალიან უხაროდა. მე ისეთი ბედნიერი ვარ. ყველაფერი მშვენივრად არის. მიყვარხარ დიანა. ანუ სალის დედას ერქვა დიანა. საყვარლობა. ანუ დედამის ძალიან უყვარდა სალი. მამის კომპიუტერი ჩართულია, მაგრამ პაროლი მჭირდება. შეიძლება შევძლებ მაგის გაგებას. პაროლი? ან შეგვიძლია გენრი ფიშერი
აუ რა პაროლია კი არ ვიცი. საერთოდ უნდა ვიპოვო პაროლი. არ ვიცი, შეიძლება მოგვიანებით ვიპოვით რამეს. რა ამხელა პაროლი არის, კაცო ეს რა უბედურება არის. ამდენ ციფრს მე ვერ გავარტყავ ასე რომ წავიდეთ. მზად ვართ. მის პაკერსტონის კარებთან ვდგავართ. შევიდეთ. აქ ძალიან საშინელი სუნი დგას. თითქოს ჭიჭყიანი ფეხები სუნი დგასო. ღმერთო, ჯობია აქ დიდი ხანი არ დავრჩეთ. შეხედე ამ ნახატს. შეიძლება პაკერსტონი მართლა მუშაობს ფერმაზე. არ ვიცი, მე ამ ნახატისგან უცნაური შეგრძნებები მაქვს. კაი, მოდით ვნახოთ რა არის აქ. რადიო. მაგარი ძველი რადიოა. უბრალოდ არ ირთვება. ალბათ გაფუჭებულია. კაი, აქეთ რა არის? პირველი საძინებელი. კაი, ეს რა არის? საცვლები. აქ ძალიან დიდი საცვლების შეფუთვაა. როგორ ფიქრობ, მას იყენებს მისის პაკერსტონი? ალბათ, ბრო. პაკერსტონი ხომ დანგრეულია? საყვარელი ლარი. აი, ისე მეცინება ლარი რაღაცებს რო იძახის. საყინულე. შეგვიძლია გავაყო. Oh my god. ის სავსეა კალბასით, გაყინული ბოსტნეულით და სხვა პროდუქტებით, არაფერი უცნაური. ფუხ, მე კიდე უკვე მეგონა რაღაცა იქნებოდა. მეორე საძინებელი დაკეტილია. როგორ უნდა გავაღო? საათი. საათის ისრები გაიჭედა 15-14-ზე. როცა ვცდილობ მის გაწევას, ის უკან ბრუნდება. რას უნდა ნიშნავდეს ეს? შეიძლება რაღაც კოდია? ის დაკეტილია, ხოლო კარებზე რაღაც უცნაური მექანიზმია. შეიძლება ზუსტად ეს არის რაღაც საკეტი, რომელსაც დაგჭირდება რაღაც კოდი, ხო? აი, საფერფარეშოში რა არის? როდის წმინდავდა ბოლოჯერს თავის საფერფარეშოს? მეც არ ვიცი, რა ყველაფერი ჭუჭყიანია. ფუ, ამაზრძენია. ანდ ცურავს დიდი აკუ. და აქ ცხოვრობს მასწავლებელი? ამ ყველაფრის გამომდინარედან ის ამაზრძენი ქალია. ოვე, მაცივაში რამე უცნაური? არა, ჩვეულებრივი პროდუქტებია, მაგრამ საყინულეზე არის ბოქლომი. ვაუ, შეძლებ მის გახსნას? კი, მომეცი 1 წუთი. Oh my god, ვად რაღაც იქნება. მზად არის. რა იქნება? კაი, გავაღოთ, ხო? კაი, მოდი გავაღოთ. Oh my god. ეს რა არის? თავი. ასეც ვიცოდი. ეს მართლაც თხებია. მე ხომ ასეც გითხარი და კიდე ფუ, ამაზრძენია. არ მგონია რომ ყველაფერი ასეთი მარტივია. მოდი შევიპაროთ საძინებელში. კარგი. საკეტი ძალიან უცნაურია. არ მგონია რომ შევძლებ მის გახსნას, მაგრამ შევეცდები. კაი და აქ რაღაცას ვხედავ. Oh my god, ეხლა რაღაც მოჩვენება იქნება. Oh fuck. გამარჯობა მეგობარო. მე. კაი, ყველაფერი გავიგე. ყველაფერი გავიგეთ. რა ჯანდაბა იყო ეს? თხის მოჩვენება, როგორც ჩანს. აღარ უნდა გამიკვირდეს, მაგრამ ასეთი რაღაც ნამდვილად არ მინახია. შეხედეთ, რადიოს ჩართვა შეგვიძლია ეხლა. აბა აქ ამ საათზე შეგვიძლია ეხლა დავაყენოთ დრო. და სავარაუდოდ მე გაიხსნება რომელიღაც კარი. აბა 12. აბა დავაჭიროთ. პირველი საძინებელი გაიღო. რა, მოდი ვნახოთ რა არის შიგნით. Oh my god, მაინტერესებს. Oh my god, ფუ. აქ ვიღაც არის. Oh my god, რა არის? What the fuck? გამარჯობა? ეს ვინ არის, კაცო? აი, ისთვის უნდა და საცვლები. მისტერ პაკერსტონ, გამარჯობა. მგონი არ ესმის შენი. მართალი ხარ? როგორც ჩანს, ის არის რაღაც ვეგეტატიურ მდგომარეობაში. რას უნდა ნიშნავდეს ეს? არ ვიცი. რა პიზდეცია. I'm sorry, ასე წერია. ვკითხულობ პროსტა რაც წერია. ეს საშინელი სუნი უეჭველი აქედან მოდის. ფუ, კეთახმები, საშინელება. გაზეთები. ამ სტატიებში წერია სიკვდილზე მისტერ პაკერსტონის. თუ ის მკვდარია, მაშინ ვინ წევს ლოგინზე? Oh my god. მისის პაკერსტონის ქმარია? მაგიტომაც არ უნდა გააბრაზოთ ქალები. გიჟი ქალები, ხო? და გიჟი მასწავლებლები. ხოლო რაც მინდა გავიგო, ეგა ჯანდაბისთვის არის ამდენი მცხნერიანი საფენი. ლარის სიტყვებია.
მე არაფრის შუაში არ ვარ. სერიოზულად, რა ჩემ ფეხები არის? ცოტა დაარბილებულად ვიტყვი ლარის სიტყვებს, ხო? ყოველთვის ვარბილებ მის სიტყვებს. ხვდები რაზეც იძახი. ამ ბინისგან უბრალოდ გული მერევა. იცით, ის მერევა გული. შენ ხო არ ფიქრობ, რომ ის იყენებს? არა, ჯანდაბა არის რაღაც. არც მინდა მაგაზე ვიფიქრო. ვფიქრობ თუ საიდუმლო ინგრედიენტი იქნებოდა ადამიანის კაკუები. ტოტი შეამჩნევდა ამას ლაბორატორიაში, არ გგონია? უი, მართალია, ვფიქრობ კი, მაგრამ წარმოდგენაც არ მაქვს, აი მართლა. მოდი ცოტათი ვიჩქაროთ, კაი ვიჩქაროთ. მისტერ პაკერსტონ? თქვენ მისტერ პაკერსტონი ხარ? ვიცით საჭიროა გამოიყურება. თვალი დახამხამეთ თუ გესმით ჩემი. გამარჯობა. აფერი არ ესმის მგონი? გადასულია სადღაც უკვე. Oh my god. ჰეი, სალი და კუცმაცებული. შითინგური სიტუაცია არის, არა? ლარის ხმრობები აი ზამომწონს რა. დერცრებ წამომივიდა რა. მოსულით რომ შევამჩნიოთ, იქნებ რაღაცას ვიპოვით. Oh my god, არა, ამ ტიპთან არის რაღაც. Oh my god, ეს რანე? ახალგაზრდა შვილო გეხვეწები. მიშველე, რა თქვენ მკვდარი ხართ? მე შუაში ვიმყოფები. ვიტანჯები მგონი უკვე მთელი უსასრულობა. ეს თქვენთან გააკეთა მისის პაკერსტონი? როდესღაც ჩვენ გვიყვარდა ერთმანეთი, ან მე მასე ვფიქრობდი. ეს მისი ხელების საქმეა. გეხვეწები. შენ უნდა დამეხმარო, რომ შევწყვიტო ეს უსასრულო აგონია. რას დებენ კალბასში? მოდი შევეკითხოთ, კი რატომაც არა. კალბასში? სამწუხაროდ მე აქ არაფერი არ ვიცი. ეს ოთახი ჩემი ციხეა. მე ვერასდროს შევძლებ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. საწყალი, კაცო, მეწოდება. შემიძლია რაღაცით დაგეხმაროთ? შენ უნდა გათიშო ეს საშინელი მანქანა, მაგრამ ეს არა, ეს ჩემს ტანჯვას დაასრულებს. გამანთავისუფლებს ტანჯვისგან. მაგრამ თქვენ დარწმუნებული ხართ? გეხვეწები, შვილო, გეხვეწები. ჩქარე სანამ ის არ დაბრუნდა. არჩევანი გვაქვს, შეგვიძლია გავთიშოთ მანქანა ან არა. იცით, ეს კაცი მეწოდება რა, რადგან მისი სული უკვე ასე გამოიყურება, ასე რომ გავთიშაო. ხო. ახლა კარგად იქნება. იმედია სწორი არჩევანი გავაკეთე. შენ არ გქონდა გამოსავალი bro. საწყალი კაცი იტანჯებოდა, მას ეს უნდოდა. კი, ალბათ მე უბრალოდ მოხჯანდაბა ის დაბრუნდა. What the hell? სწრაფად დავიმალოთ ამ კომოდის უკან. Oh my god. მე ვერასაყარლები არიან. თუ აქედან ვერ გავიპარები, მე მიყვარხარ bro. მეც მიყვარხარ bro. საყარლები. შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ ამ დედამიწაზე და შენ ჩემი. Oh my god. მიხჩევიდა. ვიდარი. ვაიბი არა, მისის პაკერს. რა? ეშლი? ой, ბოდიში დრო მომენტი გაგიფუჭეთ. მაგრამ რა ჯანდაბა ადგილია ეს? ეშლი, ძალიან მაგრად შეგვაშინე. შევამჩნიე. ოხ ჯანდაბა, როგორ მიხარია შენი ნახვა ეს? ფიქრობდი რომ დაგვერხა. მე ვფიქრობდი რომ ბენჯამინს უნდა მოუარო. მამა დაბრუნდა სახლში უფრო ადრე. ასე რომ მე ეგრევე წამოვედი აქ. სადღაც შორს ცხოვრობს ხო ეშლი? ამ აპარტამენტებში არ ცხოვრობს. მისის პაკერსტონია? ეს იყო, მაგრამ უკვე არა. ის ძლივს განთავისუფლდა. ჯანდაბა. და გეხვეწებით, ნუ ამბობთ რომ კალბასში ამატებენ ამას. იმედია არა. არ ვარ დარწმუნებული. დარჩა კიდევ ერთი ოთახი. ხო, სადაც არ შევსულვარ ჯერ. Oh my god. კაი, წავდით შევიდეთ. ნახეთ, სანამ ვიმალებოდი, კომოდის ქვეშ ვიპოვე გასაღები. რა კაია? რომელიღაც ამ გასაღებისგან აღებს იმ ოთახს. მოდით ნახოთ რა არის შიგნით. ნებისმიერი რაღაც ოღონდა გამოვიდეთ ამ ოთახიდან. კარი გაიღო. Oh my god. ეს რაღა არის? ეს ქალი ნამდვილად მანიაკია? რა? ღმერთო ჩემო. ყველა მაგარ შოქშია, ამას შეხედეთ. კარგისკენ არ მიდის ეს საქმე. მისინგი არის. ანუ ეს ბავშვები არიან, თვინები არიან, დაკარგულები არიან. Oh my god. კიდევ ერთი დებილობა, კოდის ბოქლომი. არ ვიცი, ჯერ კოდი. და აქ უბრალოდ რაღაც სასაკლაოა. Oh my god, ძალიან ცუდად ვგრძნობ თავს ამ ოთახში. ეს რა არის? ანუ შესხრიანებული ინსტრუმენტები, არა, შავ მეშოკებში ტანსაცმელია. კოდი ეს არის. აბა გავაღოთ. Oh my god.
აი მე არც ვიცი YouTube-ზე შეიძლება თუ არა ამ ყველაფრის ჩვენება. ჩვენ უსიამოვნო საქმეებში გავებეთ. დახმარება უნდა ვითხოვოთ. Oh my god. მან არ არის ძვლები. მიგიფიცებით ცუდა, თუ არ ბურთს გლავს. რა? მან არ არის ძვლები. მხოლოდ ერთი. აი მე გულავერე მიგიფიცებით ახლა მართლა მე ვეყვეკული. მხოლოდ ერთი ხორცი. ეს თუ ხორცია? აი მე ლარის გულიერია. მგონი ხომ მეორე ჯერაერევა. ბრო, ნუ მეუბნები. კიდევ ერთხელ არ წია, იმედი ახლა უკეთესად არის ლარი. ეში მართალია, დახმარება უნდა ვითხოვოთ. შენ არ გახსოვს? შენ არავინ დაგვეხმარება. ყოველ ჯერზე როცა აქ რაღაც ხდება, ყოველთვის მალავენ ამას. კულტი, მარანის კარი, ჩარლი, მისის სანდერსონი. როგორ გავიგოთ რა იმალება კიდევ? ჩვენ არ შეგვიძლია მივენდოთ პოლიციელებს და არ შეგვიძლია მოვყვეთ მშობლებს, რადგან მათ მომდებათ პოლიციაში დარეკვა. ისინი არც დაგვიჯერეს. ყველაფერი რაც კი მოუყევით. და რა გავაკეთოთ მაშინ? არ ვიცი, ჯანდაბა. ყოველ ჯერზე უფრო უარესია. პაკერსტონი აქ უცმაცებს ხალხს. Oh my god, რა? ამატებს? ამატებს კალბას. ეხლა მეც ლარის დაირა. თქვენ მკითხეთ რატომ არ ვჭამ კალბას და მე მოგიყევით რატომ? თქვენ ხო ისე მაგრად გიყვართ თქვა დამახინჯებული ისტორიები. ნუ თუ არ მოგვიყვებით რა მოხდა შემდეგ და რისთვის? თქვენ სავარაუდოდ არ დაიჯერეთ არც ერთ სიტყვას, ხოლო შემდეგ ისტორია ხდება უფრო შემაშფოთებელი. თან სავარაუდოდ თქვენ ჩაჭრით ყველაფერს და ტელევიზიაზე მიჩვენებთ როგორც გიჟს. თუ მოგვიყვებით ისტორიის გაგრძელებას, თქვენ გავაგზავნით ეფეში ისე როგორც არის, რედაქტირების გარეშე. მე გპირდებით. მე მესმოდა როგორ მითხარით ტოდზე. თქვენ მასთან იყავით? მე აქ არაფერს მიყვებიან. კი, გუშინ ჩვენ ვიღებდით სიუჟეტს მასზე. Oh my god. ის კარგად არის? ის კიდევ საავადმყოფოშია? რა მოხდა? ტოდს რაღაც მოუვიდა. ვაიმე. მოდით ასე. თქვენ დამთავრებთ ისტორიას კალბასზე, ხოლო მე მოგიყვებით ტოდზე. კაი. ვაიმე გრძელდება ისტორია, საინტერესოა რა მოხდება. მანამდე სანამ ჩვენ გამოვედით მისის პაკერსტონის ბინიდან, ეში კიდევ რაღაც შეამჩნია. მეგობრებო, შეხედეთ ამას. რა, ეს რა არის? ნახატის უკან იმალებოდა რაღაც ნაგვის ჩასაგდები. უცნაურია. ამ შენობაში არ არის ნაგვის საყრელი. არ ამგონია რომ ის მიდის გარეთ. არ ჩანს შუქი. Oh my god. ფრთხილად იყავი ეშ. საინტერესოა. სად მიდის ეგ? არა, ეში ჩავარდა. ეში სადღაც ჩავარდა. შენ კარგად ხარ? უარა, ეგ არ არსებობს. ეხვეწები კარგად იყოს. ჩვენ და გავიგოთ სად მიდის ეგ გზა. ჩასავარდნი, თორსა, ნაგვის საყრელი. მე შიგნით წავალ, სხვა გზა არ არის. ბრო, არა. შენ ეხლა ვერ ფიქრობ. თუ შენს შიგნით ჩავარდები, ან თუ მასზე დაეცემი და თუ ის კიდევ ცოცხალია, შეიძლება მოკლავს ეგ. Oh my god. კარგი, მართალი ხარ. მოდი ვიფიქროთ. კიდევ საჯადოებში გავჩდი ისევ რაღაც ენაზე. ვერაფერს ვერ ხვდები რას იძახის. მე ვიცი სად უნდა წავიდეთ. რა? სად? არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ წადით ტოდთან. შეხვდებით პადვალში. რა ხდება? სალ, რა დაინახე? ეში კარგად არის? ყველაფერი კარგად იქნება. დამეხმარე ამაში. Oh my god. აქ ხალიჩა გახეულია ერთ ადგილას. ჩანს თითქოს და რა არის? მეგობრებო, მოდით აქ შეხედეთ. კარიპო ეს რაღაცა. ბრო, აი შიგნით შევიდეთ. What the fuck? What is this? ეს რაღაც კულტში ვართ მართლა? დებილურად გამოიყურება. სატანიზმის რაღაც ადგილი არისო. ლარი ჩემი ძლია ვიარო და უნდა ვიპოვოთ რამე გასასვლელი. აი, ვერ ხვდები, არ მთავრდება ესენი? ყველაფერი ძალიან ერთნაირად გამოიყურება, შეხედეთ. ძლივს გამოვედი. როგორ მოხდა? აქაც რაღაც კომბინაცია არის. ძლივს გამოვიდა. გაიღო. კაი, შევიდეთ. ალბათ ეშლისთან ვიქნებით, ხო ახლა? აბა. ეშლი, ვაიმე. აქ ყრიდა იმ ძვლებს. შენ კარგად ხარ? ის რა?
არა, სულ მtkავს კიდე. დამეხმარე ავაყენოთ. რა ხდება? სად ვართ? შენ ჩავარდი ამ დებილობა ნაგვის საყრელში. მე ვიფიქრე სამუდამოდ დაგკარგეთ. მიხარია რომ გიპოვეთ. კარგად ხარ? მგონი კი. უბრალოდ თავში თითქოს და ნისლი მაგ და სხეული მტკივა. კიდევ კაი ძვლები არ გამიტყდა. ყოველ შემთხვევისთვის ჩემი. აქაც კი ხუმრობენ. ჯანდაბა შენ ანუ ყვება კლარი ეხლა თუ როგორ ჩავიდნენ მასთან და რა იპოვეს. კაროჩე რა. როგორ მოვიქცევით მისის პაკერსტონი? მოკლა ძალიან ბევრი ხალხი და კალბასი. ხომ არ შეგვიძლია უბრალოდ ამაზე თვალი დავხუჭოთ? რა თქმა უნდა არა. სავარაუდოდ მისის პაკერსტონი ოკულტიზმში არის ჩაფლული. ხომ არ ჯობია რომ მოვკლათ საერთოდ მისის პაკერსტონი? და მასწავლებელი რა გაიგეთ საბოლოოდ? წახვედით პოლიციაში? ჩვენ არ მოგვიწია მის გაკეთება. როგორც გამოვიდა იმ საღამოს პაკერსტონი მოხდა ავარიაში, როცა მოდიოდა სახლში. ის და მეორე მძღოლი მოკვდნენ. რა კომფორტულია. ეს ტიპი ეგრევე არ მოუწონს რა, ვაფშე არ ჯერა ჩვენი. თუ არ გჯერათ, შეგიძლია თვითონ მოიპოვოთ ინფორმაცია. თქვენ ამბობდით თქვენს მეგობარს ეშლიზე ძალიან დიდი სითბოთი. როგორც ჩანს, თქვენ იყავით ძალიან ახლოს. თქვენ ფიქრობდით, რომ ის თქვენი საუკეთესო მეგობარია, როგორც ლარი ჯონსონი და ტოდი მორი. ხომ ასეა? კი, და ეს გინახიათ? მკვლელი, სალი და კუცმაცებული. დღეს იქნება ჩატარებული სასამართლო მასიურ მკვლელობაზე. რა? ვაიმე რა? დამავდროულად მთელი თავისი ოჯახის. რა მოხდა ერთი წამი და ეძახიან ეშლი კემბელს იმისთვის რომ მისცეს ჩვენებები სალი დაკუცმაცებული საწინააღმდეგოდ. კემბელი ძველი სალი დაკუცმაცებულის დაქალია, მეგობარი. ამბობენ რომ ისინი ძალიან ახლოს იყვნენ, როცა სწავლობდნენ ჰაისკულში, მაღალ კლასებში ვთქვათ რა. ტირის სალი მეწოდება, ძალიან მეწოდება რა. ანუ გამოდის რომ ეშლიც მის საწინააღმდეგოდ არის ეხლა. რა მოხდა ასეთი არ ვიცი. და რა ხდება ტოდთან? თქვენ მითხარით რომ მომიყვებით ტოდზე. კი, რა თქმა უნდა. გუშინ ჩვენ ვიღებდით სიუჟეტს მორისონთან. ის კიდევ საავადმყოფოშია. იმის მერე რაც მოხდა იმ ღამეს. რა მოხდა? ის კიდევ ცუდად არის. ის უგრძნობია, არ ლაპარაკობს. ამიტომ ჩვენ ვერ შევძელით მასთან დალაპარაკება და უბრალოდ შევედით დიალოგში მის ექიმთან. სამწუხაროა სალ, მაგრამ როგორც ჩანს, მორისონი არ მიდის უკეთესობისკენ. სიმართლე რომ გითხრა, მისი მდგომარეობა მხოლოდ უარესობისკენ მიდის. ამბობენ დაზიანება, რომელიც იყო მასზე იმ ღამეს, შეუქცევადია. ტოდი, რა დიდი არის კაცო. ის ვერ ხვდება სად არის რეალობა და მხოლოდ უნდა რომ მოკვდეს. როცა მას უარსეუბნებიან სიკვდილში, ის ძალიან გიჟდება და აგრესიული ხდება. მე უნდა დავეხმარო, მე უნდა რამენაირად დავეხმარო. ექიმები და კვალიფიციური სპეციალისტები ვერ შეძლეს დახმარება. და როგორ შეძლებთ თქვენ? მე ვიცი სიმართლე. მე ვიცი რა მოხდა სინამდვილეში. მე ვიცი რა ხდება ტოდთან. ვაიმე. არ არსებობს რა ხდება ერთი წამით რა მოხდა იმ წითელი თვალები აქვს. ერთი წამით როგორც იმ წითელ თვალებად დემონს. არ შევიძლია ძალიან. რა მოხდა ნეტა? სიგიჟია ეს უბრალოდ ტოდში რაღაცნაირ ჩასაფრთა ის წითელ თვალებად დემონი. ვაიმე რა მოხდა? ძალიან მაინტერესებს. ამ სერიას ამაზე დავამთავრებთ. ძალიან გრძელი გამოვა. მიწერთ კომენტარებში გინდა თუ არა გაგრძელება და ლაიქეთ ვიდეო არ დაგავიწყდეთ. გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი. ძალიან საინტერესოა, ძალიან მაინტერესებს შემდეგ სერიაში რა მოხდება. მე ამაზე დაგემშვიდობებით მეგობრებო. შეხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში და ხვალდის.